აი არასდროს არ მქონია, რომ რაღაცა განსაკუთრებულად არ მომწონს რამ ან რამით უკმაყოფილო ვარ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემი თავი მგონია სრულყოფილი, არა, ყოველთვის ვზრუნავ საკუთარი თავის განვითარებაზე, ვიზუალზეც, შინაარსზეც, ყველანაირ მიმართულებით, პროფესიული, რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე მაქვს დაყენებული, მაგრამ აი ის რომ აი რაღაცა თვითგვემა და ეს არ შემიძლია, ამას ვერ ვაკეთებ, არასდროს არ მქონია და ალბათ ეს განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს მით უმეტეს გარდატეხის ასაკში, იმიტომ რომ ჩემ გარშემოც არის ძალიან ბევრი პრობლემური ახალგაზრდა, ზუსტად ამ გარდატეხის ასაკში, როცა ცვლილებები ხდება ორგანიზმში და ეს აისახება ხოლმე ხასიათზეც და მერე თვითშეფასებაზე ძალიან ურტყამს და ამ თემაზე ბევრი გვისაუბრია ფსიქოლოგებთან ერთად და მგონია რომ ამ ასაკიდანვე მშობლის ასე ვთქვათ ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც იმ მიმართულებით რომ მოაწონონ თავი შვილებს.